მესმის რომ ახლა ემოციური ფონიც არის და ზოგადად არ არის გასაკვირი, როდესაც პატიმრობის მოლოდინში ადამიანი საკუთარ ემოციას ესე ღია და გულწრფელად გამოხატავდა საზოგადოებას მიმართავ. მაგრამ ამავე საზოგადოების დიდ ნაწილს თავის ნეგატიური კრიტიკული დამოკიდებულება ამ პოლიტიკის მიმართ, რომელიც ქვეყანაში ტარდება, მათ შორის ეკონომიკური და სოციალური ფონის მიმართ, გამოხატული აქვს მარტო კვლევებში კი არა, არჩევნების შედეგებშიც. ამიტომ თქვენ ამ შემთხვევაში, როგორც პოლიტიკურ ლიდერს გისვავთ ამ კითხვას, თქვენი სტრატეგია რა არის, რომ ამ უკმაყოფილების მიუხედავად და იმ სისტემის მიუხედავად, რომელსაც უფრო რეჟიმი შეიძლება უწოდოთ, რაც ახლა თქვენ ჩამოთვალეთ, ეს გადატყდეს წელში და მშვიდობიანად ქვეყანა მიაღწიოს ახალი ტიპის ხელისუფლების ჩამოყალიბებას. კი ბატონო. გიორგი, პირველ რიგში მინდა გითხრა, რომ კი შეიძლება დღეს ემოციური ვარ, მაგრამ ემოციური ვარ დღეს სასამართლო გაწრების მერე და არა მანამდე. თუ დააკვირდით, მე არანაირი ემოცია არ გამომიხატავს გამოცხადებამდე. იმიტომ რომ ნათლად უნდა მომختارიყო წყალგამყოფი და მოხდა ეს წყალგამყოფი. იმ აბსურდულ ბრალდებას ვერაფერ ვერ მოუხერხე სამი წლის განმავლობაში. ძალიან იწვალეს და დღეს დაიმსხვრა აი ეს მითი ბიძინა ივანიშვილის ყველაფერი რო შეუძლია დაიმსხვრა. ქართულ მოცემამ დღეს თავის ბიძინა ივანიშვილს წააგო ეს პროცესი. გესმით? წააგო და თელმა სოფლიომ დაინახა დღეს. თელმა საერთაშორისო საზოგადოებამ დაინახა. სამი წელი რომ თელ საზოგადოებას ეუბნები რომ დასაჭერია 9 წელი და ვერ ახერხებ და მოსამართლე ხმასაც ვერ იღებს ამაზე. გესმის ესა დიდი მარცხი მაგათვის. მარცხია დიახ. ეხა რა შეიძლება გიორგი შენ კითხვას რომ უპასუხო? ერთადერთი გამოსავალი არსებობს ამ შემთხვევაში და მე ეს დაანონსებული ბაქ შენიც რო ჩვენ ძალიან კაფიო და გასაგები პროგრამა რომელიც რაღაც მიზეზების გამო ვერ მივიტანეთ მოსახლეობამდე შეიძლება პანდემიის ბრალიც არის ჩვენი გამოუცდელობის ბრალიც არის ახლები ვართ პოლიტიკაში და ასე შემდეგ ეს ყველაფერი ნორმალურია იმიტომ რომ როცა ახალი ხარ ბევრ შეცდომას უშვებ და ბევრ სწავლობ და ჩვენ ის ხალხი ვართ და ჩემი თანაგუნდელები რო სწავლობ და დიდი ენერგია გვაქვს და მე მგონი თუ გადახედავ ჩვენ გუნდს კვალიფიკაციით მე მგონი ერთ-ერთი საუკეთესო გუნდია საქართველოსში თუ როდესმე პარტია შეკრებილა ჩვენ ახლა ვაკეთებთ იმას რომ ვიწყებთ მოსახლეობაში სიარულს და პირისპირ საუბარს, არა კარდაკარც ენას არჩევ, არა პირისპირ საუბარს და ახსნას, რომ რა არის გამოსავალი, იმედის მიცემას. ამავე დროს ჩალენჯიხის პროექტი, რომელზეც მე მუშაობ, იმ არაჩვეულებრივ გუნდთან ერთად, გია ხარჩილავასთან, თამარ ბელკანიასთან და იმ გუნდთან ერთად, რომელიც იქ არის ჩამოყალიბებული და იმ საზოგადო მოღვაწეებთან, აი ვიზეც ჩვენ ვისაუბრეთ. და რომლებიც დღეს განსალკევებულები არიან. აი ამი თავშეყრით ავარ ეხა დაკავებული. ეს მუსიკა იქნება თუ თეატრალური თუ ასე შედებ ხატრები, მწერლები თუ აშა ამ ხალხის თავმოყრით ავარ დაკავებული, რომ ჩალენჯიხა ორი ფაქტორის გამო, იმიტომ რომ იქ დემოკრატიული პროცესი მოხდა და ჩალენჯიხელებს კიდევ ერთხელ მადლობა, რომ ვაჟკაცობა გამოიჩინეს და ამ ხელა მეტასტაზებით გაჯერებულ მართლობაში მოახერხეს რომ ოპოზიციური მართლობა შემოიტანეს ეს ერთი არგუმენტია ჩემთვის და მეორე საოკუპაციო ხაზია ჩალენჯიხა ჩვენთვის ეს არის მნიშვნელოვანი საკითხი თუ გინდა რამეს მიაღწიო ყოველთვის დიდი მიზანი უნდა დაისახო დიდი მიზანი ჩვენი არის გაერთიანება და აფხაზებთან ახალი ფურცლის დაწყება თუ ამაზე არ ვისაუბრეთ და ქმედებები არ დავიწყეთ აქ ეკონომიკას ვერ ავაშენებთ შენ უნდა გქონდეს რაღაცა სტიმული და სტიმული ჩვენთვის ცხოვრების არის ეს ამიტომ ანაკლიდან გამოგვაგდეს ჩალენჯიხიდან გავაგრძელებთ აუცილებლად მეორე ნაბიჯი და გაჩერება იქნება ანაკლია მესამე აღარ გავაგრძელებ უკვე იქნება გაცილებით დიდი რაღაცები ამიტომ ჩვენ უახლოეს ხანში გამოვაცხადებთ მე ვიცი რომ თქვენი ტელევიზია აქტიურად არის ჩართული ამ პროექტში თქვენი დირექტორი ჩალენჯიხაში და ასე შემდეგ კი და აი ეს ენერგეტიკა დაანახებს დანარჩენ საქართველოს რომ ხელისუფლება სულ არ არის საჭირო იმისათვის რომ საზოგადოების ის ნაწილი, რომელსაც შეუძლია რომ სინერგია შექმნას სხვადასხვა სფეროში, გაერთიანდეს და შედეგს მიაღწიოს. შედეგზე ორიენტირებული. ეს იგი მაგრამ დროში გაწერილი და ამას იგრძნობენ ჩალენჯი ხელები. მადლობა მამუკა. სხვა რაიონებისთვის, მაგრამ მადლობა და ამ დღეების განმავლობაში თქვენ